მოგესალმებით სოფო, დიახ, აქ სტრასბურგში ხვალ გაიმართება დებატები, წარადგენენ რეზოლუციის პროექტს, რომელსაც ხვალ უყრიან კენჭს და რეზოლუციის სახელი არის ადგილობრივი და რეგიონული დემოკრატიის ვითარება საქართველოში. ანგარიში უკვე არის მომზადებული და ასევე რეზოლუციის პროექტის არის მზად ჩვეულებრივად საიტზე შესაძლოა მისი წაკითხვა და შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ კაცრი ტექსტი არის და ეყრდნობა ეს ტექსტი იმ მომხსენებლების ვიზიტს, რომელიც გაიმართა თებერვლის დასაწყისში თბილისში, რის შემდეგაც უკვე მომხსენებლებმა მოამზადეს ანგარიში. და ამ ტექსტში საკმაოდ ისეთ სიტყვებს ხვდებით, მაგალითად როგორიც არის ბრუტალური დარბევები. გარდა ამისა, ძალიან ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში მოხდა ძალიან საგრძნობი უკუსლა დემოკრატიის. აღწერილი არის საქართველოში არსებული ვითარება და რა თქმა უნდა, რადგანაც ეს არის ადგილობრივი და რეგიონული მმართველობის კონგრესის პლენარული სხდომა, მთავარი ყურადღება გამახვილებულია ადგილობრივ არჩევნებზე, რომელიც ჩანიშნული აქვს ქართულ ოცნებას ოქტომბრის თვეში. აღსანიშნავია ისიც, რომ გარკვეული და არაერთი სხვადასხვა შესწორების გამო საკანონმდებლო საარჩევნო კანონში სწორედ კონგრესმა თხოვა თავისი აზრი დაეფიქსირებინა ამ საკითხთან დაკავშირებით ვენეციის კომისიას, რომელმაც უკვე გამოაქვეყნა და კარგად იცით მისი მოხსენება და ხვალ აი ამ დებატებზე ვენეციის კომისიის წარმომადგენელიც გამოვა და თავის პოზიციას დააფიქსირებს. საკმაოდ კრიტიკულია მათი დასკვნაც და აი ამ ანგარიში და რეზოლუციის პროექტში საუბარია იმაზე, რომ ძალიან ცუდია ის, რომ ვენეციის დასკვნის მიმართ დიდი ინტერესი არ იქნა გამოჩენილი ქართული ოცნების მხრიდან და ასევე საუბარი არის, რომ ოპოზიციური პარტიები საერთოდ არ გამოხატავენ სურვილს მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში და გარდა ამისა, იმაზეც არის ყურადღება გამახვილებული, რომ ოპოზიცია საერთოდ არ აქვს წვდომა არც ადგილობრივ და რეგიონალურ მმართველობასთან, რაც არის ძალიან უარყოფითი, როგორც ამას ამბობენ მომხსენებლები. საშუალება მქონდა დღეს მესაუბრა აი ამ კონგრესის გენერალურ მდივანთან, რომელიც ძალიან ყურადღებით ადევნებს საქართველოში მიმდინარე პროცესებს თვალყურს და თავის ინტერვიუშიც მან გამოკვეთა ყველაზე პრობლემური საკითხები და შეგვიძლია აი ფრაგმენტი მოვისმინოთ მისი ინტერვიუდან. What we saw in Georgia was not very reassuring. Ის რაც საქართველოში ვნახეთ ძალიან დამაიმედებელი არ ყოფილა. რამდენიმე საჯარო მოხელე გათავისუფლდა იმის გამო, რომ საჯაროდ გამოხატეს უთანხმოება მმართველი პარტიის მიმართ. საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტი დღეს იმართება მმართველი პარტიის მიერ და ვერ ვიტყვით, რომ ოპოზიცია მრავლადაა. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს რამდენიმე მუნიციპალიტეტი, რომელსაც უძღვება ოპოზიცია. გვაღელვებს, რომ მრავალჯერ შეიცვალა საარჩევნო კოდექსი ძალიან მოკლე დროის მონაკვეთში. განხორციელდა ახალი ცვლილებაც საარჩევნო კოდექსში, რომელიც იქნება მმართველი პარტიის სასარგებლო და რომელიც ამოქმედება მომდევნო არჩევნებისთვის. ასევე გავხდით მოწმე, რომ ოპოზიციას არ ჰქონდა წვდომა საზოგადოებრივ მედიაში. ასე რომ ბევრი საკითხია, რომელიც გვაღელვებს. იმედი გვაქვს, რომ ოქტომბრამდე დრო ჯერ კიდევ არის. ოპოზიციას დღეს არ აქვს ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობის სურვილი. ასევე არ არის ჩართული ეროვნულ პარლამენტში. შედეგად დისკუსია არ იმართება. ევროსაბჭოს გემდივანმა შესთავაზა დიალოგის სტრუქტურა. ლაპარაკის დროს ყველა გამოთქვამს დიალოგის სურვილს, მაგრამ დიალოგი არ მიმდინარეობს. ანგარიშიც, რომელიც წარდგენილი იქნება ხვალ და ასევე რეზოლუციის პროექტშიც და გენერალურმა მდივანმაც ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, რომ მათ ძალიან კარგად არიან ინფორმირებული, რომ მიმდინარეობს პოლიტიკური ნიშნით ადამიანების გათავისუფლება და ეს ძალიან მკაფიოდ უარყოფითად არის შეფასებული სტრასბურგში. რაც შემიძლია კიდევ ვთქვა, რომ ამ პლენარულ სხდომას ესწრება დელეგაცია საქართველოდან, როგორც
როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლები დარბაზში დავინახე, ასევე არის ოპოზიციის წარმომადგენლები, სხვა დებატები იქნება, სავარაუდოდ ისინი სიტყვითაც გამოვლენ, ნახოთ რა განცხადებები გაკეთდება, კენჭისყრაც ხვალ არის ჩანიშნული და იმ შემთხვევაში თუ მიიღეს რეზოლუციის პროექტი და თუ კენჭი უყარეს ამ რეზოლუციას, ამ შემთხვევაში კიდევ ერთი ძალიან მკაცრი და კრიტიკული რეზოლუცია დაემატება საქართველოს, ოღონდ ამჯერად უკვე ადგილობრივ და რეგიონულ მმართველობასთან დაკავშირებით. თამარ, ჩვენ დაგელოდებით ხვალაც შენ მნიშვნელოვანი ამბებით, პრინციპში სტრასბურგიდან ჩვენ გვახსოვს თეა წულუკიანი, რომელმაც გითხრა, რომ ასე ამაყად რომ ტოვებს პასეს და ქართული დელეგაცია, ეს იყო უპრეცედენტო ამბავი წლების შემდგომ ზურაბ ჟვანიას სიტყვების ფონზე, მე ვარ ქართველი, მაშა სადამე ვარ ევროპელი. ეს იყო აბსოლუტურად ორი სხვადასხვა წერტილი, შენ ამის მომსწრეც ხარ. მე სად მივდივარ ამ კითხვით, უბრალოდ რამდენად ექნება ამაზე რეაქცია, თუნდაც ამ კონგრესის რეზოლუციაზე ექნება თუ არა რეაქცია ქართულ ოცნებას. მიუხედავად იმისა, ისინი რა განცხადებებს აკეთებენ? სოფო სხვათა შორის გენერალურმა მდივანმა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ თუნდაც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეისგან განსხვავებით კონგრესს არ აქვს იმის უფლებამოსილება, რომ დააყენოს დელეგაციის უფლებამოსილების საკითხი. და მან თქვა, რომ თუ კი თქვათ უფლებამოსილების საკითხი საპარლამენტო ასამბლეაზე დადგა და ასე პარალელურად ქართული დელეგაცია ასე ღია და დემონსტრაციულად გავიდა, ამ შემთხვევაში ეს ბერკეტები აქ კონგრესთან დაკავშირებით არ არის. თუმცა მან ხაზი გაუსვა იმას, რომ თუ კი დიალოგით არ შედგება და არ გაითვალისწინებენ თუნდაც ადგილობრივ დონეზე ვენეციის კომისიის რჩევებს და ასევე აი ამ ანგარიშით ნაჩვენებ ხარვეზებს, რა თქმა უნდა ის ამბობს, რომ ეს საქართველოს თვის და საქართველოს დემოკრატიული წინსვლისთვის და ევროინტეგრაციისთვის იქნება ძალიან ცუდი.